ასემონ ატრებული პოლიტიკური ჯაზები. I just say that everybody who visited Georgia from Basel or other organization, they know that opposition has right to speak, to behave, or they have much more time in TV, and you can control through this mechanism. ამ ვიდეოს ნახვის შემდეგ მინდა ეკა ბესელიას მოუხადო ბოდიში მის ინგლისურთან დაკავშირებულ ხუმრობებზე. ხო მართალია? ხუარი მოსახდელი ბოდიში, ა? ხუარი მოსახდელი. ინგლისურად ისე ბაზრობს გუგული, თაგმას ვერ ახერხებ translate გუგლი. კი, ეგუთხარი მე ზუსტად, რომ სააკაშვილს არ უკადრია ის, რაც შენი კადრები. ეს იყო მართლა და ეს ძალიან სამწუხაროა და სწორედ მე მაშინაც სააკაშვილის უსამართლობას დაუპირისპირდი ყველა თავის გამოვლინებით, დავედი ოპოზიციაში და ეხაც ივანიშვილის უსამართლობის წინააღმდეგ ვარ ბრძოლაში შესული. რა თქმა უნდა, ირაკლი, შენ ყოველთვის უსამართლობას ებრძვი. ჯერ სააკაშვილს ებრძოდი, ახლა ბიზნეს ებრძვი და მალე ქარისტის კვილებსაც შეებრძოლებდი. ისე მე ვიცნობ ერთ კაცს, რომელიც შენსავით უსამართლობასთან მაგარი მებრძოლია. ეს არის ჩვენი გელა გნოლიძე და მასაც უნდა რომ შემოგიერთდეს. ხო გინდა რომ შეუერთდე გელა, ჰა? მიდი, შეუერთდი. როგორც ხედავ დამჭა მეც ერთი ხოდი, მესთან ჩოვიქნები შემდომ კი ხოდი. ვფიქრობ რომ ჩვენ თუ სახელმწიფო გვაქვს, ყველანაირად დაემორჩილონ რაღაც თამაშის წესებს და მატრიცში პრეზიდენტიც 10000 კვადრატული მეტრი ჯარბი ფართი, როდესაც როცა არ უჭირდა სახელმწიფო ჯარბი ფართი, მაინც არ უნდა ქონდეს ჩვენ საკმაოდ დაჯერებული სახელმწიფო ყოფს. აი აქ ძალიან სერიოზული ამბები ტრიალებს. როგორც ხედავ, ივანიშვილს უნდა რომ მარგველაშვილი პრეზიდენტის ასახლიდან გამოიყონოს, მაგრამ ეს ბატონო ბიზინა ასე ადვილი არ არის. აქ სიმღერა საჭირო, სიმღერა. აი ასეთი. მიდი გელა, გვაჩვენე სიმღერა, მიდი. სიმღერო? ხო, მიდი. ვიცი ერთი кай სიმღერა. ამას გეუბნებოდიო, სასახლიდან გამოდიო. იქ დახვდება პაეტონი, ჩაჩეკი და წამოდიო. რომ წაგიყვანოს, წაგიყვანოს, სახლი მაქვს, მაგრამ რა დიგნი გიყვანო, ათონელზე გადადიო. მარგველაშვილი რას პასუხობს? ეგეც ვიცი. მიდი. მაინც შემი ბიძინა ხარ, შემი დარდი ხარ, ახლოს აღარ მეგარები, შორ შორს დადი ხარ. სააკაშვილმა შენა ახლა ჩემია, რეზიდენციის მიტოვება ოხრა ძნელია, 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 ოხრა ძნელია. ათიათა სიკვადრატული მეტრის მიტოვება ოხრა ძნელია, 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 ოხრა ძნელია. მოხალახესთან შერიგება ძალზედ ძნელია. ელაგნოლიძე, შალარაბიშვილი, პოლიტიკური ჯაზები.